საღამო მშვიდობისა, ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი სტუმარი გახლავთ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის თავმჯდომარე მიხეილ ჟღენტი. საღამო მშვიდობის ბატონო მიხეილ. საღამო მშვიდობისა ბატონო დავით, საღამო მშვიდობისა პატრიოტულ ტელემოყურებელს. შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი იმით, რომ გლობალისტური მედია და ლიბერალური მედია ავრცელებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ საქართველოს ხელისუფლება ადასტურებს იმ გარემოებას, რომ არ არის მიწვეული არც მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე და არც დავოსში ეკონომიკურ სამიტზე და უკვე გაუჩნდათ სალაპარაკო, რომ ეს არის უკან დახევა, ანუ ქვეყნის უკან დახევა. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა, როდესაც მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია პირველად ჩატარდა, იქ მთელი ამოცანები ამ კონფერენციის იქ ცხადი იყო, რომ ეს არის დასავლეთის ქვეყნების გაერთიანება, რომლებიც იყურებიან ანტირუსულად, არიან დაფუძნებული ნატოს სიძლიერეზე და შესაბამისად მართალია მაღალი რანგის ექსპერტები ჩადიან და მომხსენებლები, მაგრამ ეს პუტინის ცნობილი სიტყვა, ის თავად გახდათ მიწვეული მაშინ ჯერ კიდევ 2007 წელს მიუნხენის სიტყვად შეფასდა და გამოიკვეთა პრიორიტეტები, რაც რუსეთს უკვე მომდევნო წლებში ექნებოდა. რაც პრინციპში ახდა კიდეც. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა ეს მედიაში აჟიოტაჟი ატეხილი, რომ საქართველოს დელეგაცია მონაწილეობას არ მიიღებს არც მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაში და არც დავოსში. როგორ შეიძლება შეფასდეს? მართლაც საქართველოს უკან დახევით და ნაკლით თუ უბრალოდ ამის საჭიროება არ არსებობს. ან, ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება ალბათ კიდევ უფრო ჯეროვნად განმარტავს თუ რატომ არ მიდიან ქართული დელეგაციები ამ სამიტებზე. მე მინდა დავიწყო მილოცვით. მე მინდა მიულოცო საქართველოს ხელისუფლებას და ქართველ ხალხს და საქართველოს ის, რომ ამ ორ კონფერენციაზე არა ვართ მიწვეულები. როცა ვიყავით მიწვეულები, რა ხეირი ვნახეთ ბატონო დავით ჩვენ ამ ორი კონფერენციისგან და ნებისმიერი იმ შეხვედრისგან, სადაც საქართველო იყო ხშირად მიწვეული და რომელ მივლინებებშიც იხარჯებოდა 100,000-ობით და შეიძლება უკვე 100-ობით მილიონ ლარზეა ლაპარაკი აი ამ წლების განმავლობაში. რომელიმე კონფერენციიდან ჩვენ გვახსოვს, ან დავოსიდან, ან მიუნხენის უსაფრთხოებიდან რამე შედეგი იმისთვის, რომ საქართველოს წასულიყო წინ. დავანებოთ თავი, ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ვართ ნატოს მომხრეები და ევროკავშირის მომხრეები. რომელიმე მსგავს კონფერენციაზე ჩვენ რამე დადებითი მივიღეთ, გარდა იმისა, რომ საქართველოს ყოველთვის ხდებოდა გამაღიზიანებელი ფაქტორი რუსეთის ფედერაციისთვის და თქვენ ძალიან სწორად ახსენეთ ახლა აი 7 წლის ცნობილი მიუნხენის გამოსვლა ვლადიმერ პუტინის, რომელიც გახდა გარდამტეხი რუსეთის საგარეო პოლიტიკაში და აი ზუსტად აი ამ 7 წლის გამოსვლის შემდეგ იმის მაგივრად თუ დასავლეთს დაეცვა საქართველოს 2008 წელი მოგვიმზადეს და 2008 წელს მოუსინჯეს კვილი ჩვენ არაერთხელ გვითქვამს და რაღაც სიტყვას მოყვა, იმიტომ შევახსენებ ჩვენ მაყურებელს ამ მომენტს, ხო? რა იყო დასავლეთისთვის თავარი? თავარი იყო, რომ ვლადიმერ პუტინმა მაშინ განაცხადა, ჩვენ ყველაფერი გვინდოდა ჩვენ გვინდოდა დასავლეთთან ყოფნა, ჩვენ გვინდოდა ინტეგრაცია, ასე ვთქვათ, გავიხსენით ყველა საშუალებით რაც იყო. თავად ნატოში და ევროკავშირში გავაძარცვიეთ ქვეყანა, ჩვენი ოლიგარქები იყვნენ მათ სამსახურში, ანუ მეტის გაკეთება ჩვენ არ შეგვეძლო. უფრო მოგვიანებით რამდენიმე წლის წინ ვლადიმერ პუტინმა კიდევ ერთხელ აღიარა ის, რომ მასაც ჰქონდა სურვილი ყოფილიყო იმ დასავლეთის ნაწილი, სადაც რუსეთი ალბათ მიისწრაფოდა და ალბათ იმიტომ, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საბჭოთა კავშირის დაშლა არ იყო მარტო ის ხელშეკრულება, რომელიც ამ სლავურმა ქვეყნის ლიდერებმა მოაწერეს. ეს იყო პრაქტიკულად მოსახლეობის დიდი ნაწილის განწყობა. მე ძალიან კარგად მახსოვს, აი როგორი ქილიკი იყო ბოლო დაახლოებით აი 80-იანი წლების დასაწყისში და საბჭოთა კავშირის მიმართ. ამხელა უკმაყოფილებას გამოთქვამდა, კარგად არ მინდა ახლა ეს სიტყვა გამოვიყენო, დანაყრებული კარგად გამოკვებილი, კარგად ჩაცმული, კარგ სახლებში მაცხოვრებელი
ქართველი ადამიანი, რომელსაც დაავიწყდა საიდან მოდიოდა ეს ყველაფერი და ჩათვალეს, რომ ეს არის ის სიკეთე, რომელიც მათ არ წაერთმება, ამ შემთხვევაში მე საქართველოს რეალობაზე ვსაუბრობ და სამწუხაროდ მსგავსი განწყობები იყო ალბათ საბჭოთა კავშირის მთელ ტერიტორიაზე და ეს არ დაწყებულა 85-ში, 87-ში, 89-ში. ეს დაიწყო 70-იან წლებიდან და როდესაც ადამიანი კარგად არის, ის არ უნდა ეძებდეს რუსული კაი გამოთქმა არის. დაბრა ნიშუთ. ჩვენ აი ეს მოგვივიდა და ზუსტად აი ამ მოსახლეობის, ჩვენი მოსახლეობის ამ ნაწილმა ჩათვალა, რომ ყველაფერი გაგრძელდებოდა. საბჭოთა კავშირის დოტაცია გაგრძელდებოდა 1/4-თან მიმართებაში, გაგრძელდებოდა ის მეხსთამეობა, სახელმწიფო ქონების დატაცება, რომელიც უკვე ნებადართული იყო. არამც თუ აკრძალული იყო. აკრძალული იყო აი ესე ვიზუალის დონეზე, კანონის დონეზე ვითომ და რაღაცა ბიუროზე გამოიყვანდნენ. აი თუ ადამიანი არ გადააჭარბებდა ზღვას, რაღაცა სასწაულს არ ჩაიდენ და ან იმაზე მეც არ მოკიდებდა ხელს, რაც მისი წილი იყო, ასე ვთქვათ, მას პატიობდნენ. აი ზღვარგადასული, ან თუ რომელიმე კლანი ბიზნეს კლანი, მაშინ უკვე ბიზნესში შემოსული იყო, ჭლოვანი ბიზნესი მუშაობდა საქართველოში. თუ იმათ არ გადაურბენდა გზას, ეს იყო ეგრეთ წოდებული ნიხრი იყო, ეგრეთ წოდებული სტავკები, რომელიც ყველა მიცოდა, როგორ ახლა უნივერსიტეტში მოწყობა რო ფული ღირდა და საკმაოდ მრგვალი თანხა იყო დღევანდელზე რო გადმოვიტანო დოლართან მიმართებაში ბინა რომელიც ღირდა მეცეხეები და ობხსი მეცეხეები ობხსი ბინა რომელიც ღირდა დაუშვათ მაშინ 40000 და იურიდიულზე მოწყობა ღირდა 40000 დღეს ის ბინა ღირს 9 მილიონი ალბათ ხო ანუ რის თქმა მინდა საბჭოთა კავშირის დანგრევა არ იყო ესეთი სპონტანური მას კარგად მოუმზადეს წინაპირობა ნიადაგი და ამავდროულად აი აქედან გამომდინარე დაუბრუნდეთ ისევ მიუნხენის ამ კონფერენციას სადაც გამოვიდა რუსეთის პრეზიდენტი მან თქვა რომ კი ბატონო მე ყველაფერი დავთმე თუმცა ხალხსაც ესე უნდოდა მოდით ესე ვთქვა და მე რადგომარობაში აღმოჩნდა ჩვენი პოსტსაბჭოური მოსახლეობა ეს სხვა საკითხია და მივიღეთ 0-0-0 საბედნიერო ჩვენ არ აღმოჩნდით ის ქვეყანა რომელსაც გავცელდა ეს დიდი მრავალთვიანი რამდენიმე წლიანი ომი და ანალოგიური მდგომარეობა გვაქვს ახლაც. ანალოგიური მდგომარეობა გვაქვს ახლა, როდესაც ვლადიმერ პუტინმა გააკეთა დაახლოებით 4-5 დღის წინ. ძალიან პრესკონფერენციაზე ბუდიში. თქვა, ძალიან საინტერესო რამ. ჩვენ არასოდეს აღარ დავბრუნდებით 20-22-ის მდგომარეობაში. ანუ არ დავბრუნდებით პოსტ ომის პერიოდში, პოსტ სპეციალურ ოპერაციის პერიოდში, იმიტომ რომ ამ ოპერაციამ დაანახა მსოფლიოს და პირველ რიგში რუსეთს დაანახა ყველა ეს მანკიერი თვისება და მანკიერება, რაც რუსეთის ხელისუფლების ნაწილშიც, საშუალო ფენაშიც და რა თქმა უნდა იყო მოსახლეობის ნაწილშიც. ისინი ჩინოსების დაკავება და მათი დაფერთხვა. კი, და ძალიან სერიოზულად დღეს ბატონ მამუკა ფიფიას ჰქონდა ძალიან საინტერესო ინტერვიუ ჰქონდა სალავიო ლაივზე, სადაც მან გააკრიტიკა ის რუსები, რომელიც კურშაველში და სხვა დასავლეთის კურორტებზე დარბიან, როდესაც გაგანია ომი არის მათ ქვეყანაში და ისინი ერთ თეთრს არდებენ. ბოდიში ერთ რუბს არდებენ იმაში რომ თავიანთ თანამემამულეებს რომლებიც სიზღვრიან და ასე ვთქვათ სანგრებში იხოცებიან მათ გვერდში დაუდნენ ანუ გამოფხიზლება მოხდა რუსეთის გამოფხიზლება დასავლეთმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის თქვენ ალბათ გემახსოვრებათ ჩუბაისიც კვიპროსის აეროპორტში შორტებში ჩუბაისი კვიპროსის აეროპორტში და უფრო მეცაც მოგახსენებთ ჩუბაისი როდესაც იყო რაოიესის გენერალური დირექტორი მან ჩრდილოყინულოვანი ჩრდილო ფლოტს რუსეთის ჩრდილო ფლოტს სადაც იდგა ბაზირებული იყო წყალქვეშა გემები გაუდიშა დენი გადაუხტელობის გამო. ახლა მეტი მდგომარეობა რა მდგომარეობაში აღმოჩნდა რუსეთი მე მდგომარეობას ვერ წარმოიდგენდა ადამიანს. სევეროდვინსკი არის. სევეროდვინსკი კი ბატონო. და იქ გაითიშა დენი. ასეთი გათიშვები ხა მე რატომ ახსოვს ეს იყო მაშინ თვით ლიბერალებიც კი აღშფოთდნენ იმ დროინდელი ლიბერალები რომ ნახე თუ რა ქნაო ჩუბაისმო ჩვენ მას რა ქვია დაგტოვა შეიარაღების და დაცვის გარეშეო. აი ამ ქვეყანაზე მქონდა ლაპარაკი და დღეს ეს ქვეყანა გვაქვს და რატო მოვაყოლე ეს მე კიდევ ერთხელ ვამბობ შვენიერი რა მოხდა რომ არც დავოსში და არც მიუნხენში ჩვენი დელეგაცია არა მიწოული იმიტომ რომ ჩვენი არაფერი არც არასოდეს გვესაქმებოდა ეხლა მით უმეტეს ხო აღარ გვესაქმება და უახლოეს პერიოდში მერწმუნდეთ აი ეს ორი კონფერენციაც დაკარგავს თავის
ფუნქციას, ისევე როგორც დაკარგავს ფუნქციას ევროკავშირი, ისევე როგორც დაკარგავს EUTO, ODIHR და ასე შემდეგ, ყველა ის ორგანიზაცია, რომელიც საქართველოს არ გამოადგა, რომელსაც საქართველოს მოუტანეს არნახული ზიანი მოუტანეს და აი ამ ფონზე კიდევ ერთხელ მივესალმები ამ გადაწყვეტილებას და მე კიდევ ერთხელ ვილოცავ, ეს არის გამოსავალი. ეს კიდევ ერთი დასტურია ჩვენი მოსაზრების, ჩვენი პარტიის მოსაზრების ამასთან დაკავშირებით, რომ დასავლეთი თვითონ მიდის აქედან. ეხლა არიან შარზე, ეძებენ შარს და ჩვენ ნახეთ რა დღეში ჩააგდეს. და ბორბლებში უნდათ რომ ჯოხები კი ბატონო, სამეზობლო პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლება მეტნაკლებად წარმატებით ართმევს თავს და ამ სამეზობლო პოლიტიკის ჩაშლის ერთ-ერთი საშუალება ის, რომ დააპირისპიროს კიდე ახლა გამოდიან ეს, ანუ რაც ლიბერალებისთვის, რაც ქართული ლიბერალური ოპოზიციისთვის არის მიუღებელი, ჩავთვალოთ ავტომატურად ეს არის სიკეთე ქართული ხალხისთვის. ეს არის ავტომატური მოცემულობა. აი ეს თუ გნებავთ რომ შევადაროთ რაღაც აი რა არის კარგი ქვეყნისთვის, რაც არის კარგი ქვეყნისთვის, ის არის მიუღებელი ლიბერალებისთვის. აქედან გამომდინარე ეს მარტივ ნაწილში ისტერიკა არის, ანუ ვერ წარმოუდგენიათ, რეალობას ვერ აღიქვამენ. ჩვენ მაგაზე რამდენჯერ გვისაუბრია. მან ყველა დიდი ტრაგედია დადგება, როდესაც ისინი საბოლოოდ დაინახავენ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებმა და რუსეთის ფედერაციამ ერთობლივად გააძევეს აქედან დასავლეთი. ვინ ჩაანაცვლებს აქ დასავლეთს, როგორ იქნება? ეს მეორე საკითხია, მაგრამ ჩვენ ორივემ კარგად ვიცით, რომ აქ საბოლოს, აი ეს ბოლო როდის იქნება და რა მდგომარეობაში დავხვდებით. აქ მაინც რუსეთის და იმ ქვეყნების გავლენა იქნება, რომლებსაც ერთი ენა ექნებათ, ერთ ენაზე მოსაუბრეები ვიქნებით და ერთად შეგვეძლება ამ საკითხის გადაწყვეტა. ძალიან ბევრ საუბრობენ დღეს აფხაზეთზე, ძალიან ბევრ საუბრობთ ცხინვალის რეგიონზე, მაგრამ მოდით ესე ვთქვათ რა, არანაირი წინაპირობა იმისი, გარდა ახალ საერთაშორისო ორგანიზაციებში გაწევრიანების, არა ისე როგორც ახლა ჩვენ 35 წელი აქვს პირდებიან რაღაცას და თურქეთს კიდევ ნახევარ საუკუნეზე მეტია პირდებიან. არამედ რეალურად ხელშესახევი პოლიტიკა დაიწყება. ფაქტს გეტყვით ბატონო მიხეილ, მე პირადად ვიცნობ, ახლოს ვიცნობ, თქვენს გეცოდინებათ, გახსოვთ ხომ? პრესმდივანი იყო ჯერ იელცინის დროს, მერე მცირე ხანს თავად პუტინის დროს, სერგეი ასტრჟემსკი. კი ბატონო. და ეს პრივატულ საუბარში მითხრა, რომ იყო ასეთი ევროკავშირი რუსეთის საბჭო. Sovieti Evrosayuz Россия. ის წარმოადგენდა ახლა მაღალი რანგის დიპლომატია რამდენიმე ქვეყანაში ელჩიც იყო. ხო და მომბეზრდაო. თან მიზეზი ამ მობეზრების ის იყო, რომ ყოველ წელს ვნაყავდით ერთ ადგილსო. ისინი რაღაც ზემოდან ყურებით იყვნენ დაკავებულებიო და ვერ გაიგესო, ჩვენ ვერ გაგვშიფრეს, ანუ რუსეთი ვერ შეისწავლესო. დავანებე თავიო რა, ანუ ალიშერ უსმანოვს მე ვთხოვეო, ანუ გიმოში ერთად სწავლობდნენ, ჩემი ჯგუფელი იყო კურსელიო, მისცა რაღაც სოლიდური თანხა, ჩამოყალიბა კარგი სტუდია, იყიდა ბოლო მოდელის კარგი ტექნიკური აღჭურვილობა, კამერები და იღებს ეთნიკურ ფილმებს ხან პიგმეებთან არის, რა ქვია, აფრიკულ ქვეყნებში და სამხრეთ ამერიკაში და ასე შემდეგ და ნომინირებულიც კი იყო დოკუმენტურ ფილმებში ოსკარზე. სხვათა შორის. ხო და აი რეალობა თქვა იმ კაცმა. ვერ გაიგესო, ანუ აბსოლუტურად სხვა მენტალობის მქონეები არიან ეს ევროპელები. ნაყავდნენ წყალს. ყოველ წელს კონდეთ მან მუშაობდა ეს საბჭო, მაგრამ საბოლოო ჯამში ერთ წრეზე დადიოდნენ. ანალოგიური საბჭო იყო ნატო-რუსეთის ანალოგიურად ვერ გაიგეს. საერთოდ ეთყობა ამნეზია ჭირთ დასავლელ პოლიტიკოსებს. და მეხსიერებასთან ეთყობა ბოლომდე ვერ მეგობრობენ, გამომდინარე თუნდაც 2 საუკუნის წინანდელი მდგომარეობიდან. როდესაც ნაპოლეონთან მოხდა შეტაკება, როდესაც მეორე დიდი საომლო ომი დასრულდა და ვიზების გარეშე შევიდა საბჭოთა ჯარისკაცი ბერლინში. ანუ მათი გაგება, აი ეს სტერეოტიპი რუსეთთან მიმართებაში, რომ რუსი არის სულელი, რუსი არის ივანუშკა დურაჩოკი, რომ იმას მოატყუებ, მერე გამოძალავ, მერე გაძარცვავ. აი ამ პარადიგმაში არიან ესენი და ამ პარადიგმით ჩათვალეს 91 წელს, რომ მათ გაიმარჯვეს
და ნუ შეესიან რა თქმა უნდა რუსეთს ყველა მხრიდან, მათ შორის საბჭოთა კავშირს და არც ჩვენ დაგვადგა კაი დღე. რა თქმა უნდა, პირველ რიგში, იმიტომ რომ პერიფერიებზე მოხდა პირველი დარტყმა და ჩვენ გვახსოვს როგორ იზრდებოდა აქედან დაწყებული მეტალი ეზოში, აგარაკებზე ეზოში არ დატოვეს 1 გრამი ფერად მეტალზე აღარაა საუბარი. აი როგორც მაგნიტით შეისრუტავდნენ, ყველა აგარაკი გაიძარცვა. საქართველოში 90-იან წლებში წყლებზე ნადირობა და თითფერზე. ყველა აგარაკი გაიძარცვა და ძველ ოჯახებში სადაც აი ნიკელის კრაუტები რო იყო საწოლები, აი მის თავები არის მოპარული. ანუ ამ დონეზე მოხდა ძარცვა. ის საკმაოდ მაღალი ხარისხის მეტალი იყო ჯერ კიდე მაშინ როდესაც ქარხნები მუშაობდა სპეციალისტები ხრომასირებული პოლიმერი. სუნითაც კი იგებენ რომ ის არის მაღალი ხარისხის რაღაც მჟავე სუნი აქვს რა. ამიტომ ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ დღეს დავოსში არ ჩავედით და მაგას დავწყეს გული. თქვენი ჭირიმე, ჩვენ იმდენი ახალი იმხელა პერსპექტივები გველოდება და იმდენად ახალი გზები გამოჩნდება უახლოეს პერიოდში, რომ მე აი წუხილით მოვიგონებთ ამ დავოს და აი ამ მსგავს ჩვენთვის წამგებიან ორგანიზაციებს. ეხლა რატო ღელავენ ესენი? თქვენ სწორად ბრძანეთ. მათი ბოლო შეიძლება 1 წელი, შეიძლება წელიწადნახევარი გაჩნია როგორ წავა პროცესები. არის, როდესაც მათ უნდა დაინახონ თავიანთი ტრაგედია. ტრაგედია წინაშე დადგნენ. მათი სიკვდილი ფიზიკური გაცილებით შეიძლება ღმერთად აიფაროს, გარდაყარად იყოს, უფრო ადვილი მისაღები იყოს, ვიდრე ის მდგომარეობა რაც აღმოჩნდებიან და უმძიმეს მდგომარეობაში ამ ხალხის 90% იქიდან გამოვიდა, საიდანაც დაბრუნება მათთვის არის კატასტროფის ტოლფასი, ანუ ტრაგედიის ტოლფასია. მე უმძიმეს სურათს ხედავ, უმძიმეს ფსიქოლოგიურ შიზოფრენიამდე მისულ ხალხს ხედავ, რომლებიც შეიძლება ძალიან თავის თავს რაღაცა ავნონ, იმიტომ რომ ისინი ვერ ხვდებიან რა მდგომარეობაში აღმოჩნდეთ. დავანებოთ თავი საქართველოს ტრამპმა ინაგურაციაზე არ მიიწვია ამხანაგი ურსულა. არ მიიწვია და ამითი კიდე ერთი ბატონ მიხეილ, აი თქვენ ახლა ბრძანეთ ფსიქოზი. და ანუ ტრამპიც, ურსულა რო არ მიიწვიეს ერთია, მაგრამ ტრამპმა უკვე თავის ესეთი პატარა დოქტრინა ჩამოაყალიბა თავისი თანაგუნდელების. და კატეგორიული წინააღმდეგია, რომ ესეთი ფსიქოზის მქონე ადამიანები იყვნენ მის გუნდში. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მხარს უჭერდნენ. წარმოიდგინეთ რა დონეზე ჭკვიანი კაცია, როგორც ხოდა ბიზნესმენია და დაასახელა პიროვნებები. ეს იყო ყოფილი გაეროში შტატების წარმომადგენელი ნიკი ჰეილი, რომელიც ასევე ერთ-ერთი კანდიდატი იყო, მაიკლ პენსი, ვიცე-პრეზიდენტი და ასევე ჯონ ბოლტონი. გახსოვთ ხომ, რომელმაც თქვა, რომ ეს ჰააგის საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო საერთოდ ანაქრონიზმიაო, გააქრეთო, ატავიზმიაო, საერთოდ მოაშორეთ. ხო, დაასანქცირეს. რუდიმენტიაო, მოკვეთეთ, ხო. რამდენიმე კვირისი. და ხო, აი ამაშია საქმე, რომ ტრამპიც კი იმას ითვალისწინებს, რომ ეს ფსიქომოტორიკა რო აქვს რაღაც უცნაური, აი ჩვენთან მიტინგებზე ხო უყურებთ სოციალურ ქსელში ვრცელდება აი მსახიობები, რომლებიც გეგონებათან ნაბახუსევია. თან აღშკარა კლინიკის სურათებია იქ რა, აი სუფთა დელირიუმ ტრემენსი, აი სუფთა ბელაეგარიაჩკას ეძახიან რა რუსები. აი ალკოჰოლური სიმპტომატიკა, რაღაცნაირ თვალები ორბიტებიდან გამოსდით, როგორც ბაზედოვის დაავადება, რაღაც ენდოკრინოლოგიური ტიპაჟები, საერთოდ ფსიქოზია მასიური რა, კარგ ხარისხს დაიცავდნენ სტუდენტები, ვინც ამ განხრით არის მედიცინაში. აი ეს არის მომაბეზრებელი ხალხისთვის, რომელიც ცოტა ცივი გონებით აზროვნებს რა უნდა ამ ქვეყანას. ხო და პრობლემა იმაში გახლავთ, რომ როდესღაც ხომ უნდა დასრულდეს ეს. თქვენ როგორ ხედავთ? ხომ არ არის უბრალოდ ეს ყველაფერი ერთ-ერთი ვერსია ისიც არის, რომ სულ რაღაც 4 დღეში ტრამპი შევა თავისუფლებამოსილებაში, მაგრამ ეს რადიკალური ოპოზიციის ვაცები ვინც ვაცითხებივით ანუ სათავეში ვინც არიან ხო უკვე შესაძლოა რაღაც ცდილობენ გადაფარონ შიშები რაც აქვთ ამბობენ რომ იცით რა აი ტრამპიც რომ მოვა ტყუილად აქვს იმედი ამ ხელისუფლებას უფრო ხისტი განცხადებები წამოვა უფრო დაიჭერს ტრამპი ოცნების საწინააღმდეგო პოლიტიკას უფრო ხისტს გახდის. აქედან ვეაკეთებენ ასეთ განცხადებებს. ხო და ანონსდა რომ სალომე ზურაბიშვილმა გზავნილები უნდა გააჟღეროს ის ბეჟაშვილი რო არის ერთ-ერთი ნაციონალი ის ამბობს ახლა ჩავიკითხე უბრალოდ. თქვენ როგორ ფიქრობთ, როდის უნდა დასრულდეს აქ ეს ყველაფერი? უბრალოდ აშკარაა რომ ხელოვნური პროცესივითაა. აი გეგონება როგორც აი ამ ჭიქაში რო ქარიშხალი გააჩაღო.
რაღაც ეტაპამდე მერე უკვე როცა ვაჭრობა შედგება პუტინსა და მე სხვა ლიდერებზე არ მაქვს ლაპარაკი. პუტინს და ტრამპს შორის პირდაპირ, რასაც თავად ითხოვენ. ანუ ჩანს რომ ითხოვს ტრამპი პუტინთან შეხვედრას, ოღონ ლექსიკურ მორფოლოგიურად ამას პირიქით აბარდაჟზე აყავს და პირიქით ამბობს რომ იცით რა, აი პუტინს უნდა ჩემთან შეხვედრაო. სინამდვილეში ნუ ამათ უნდათ, რომ დროზე მოაგვარონ. რა ხდება, თვითონაც კარგად მოეხსენებათ, ხალხი იხოცება. თქვენ როგორ გონიათ, აქ დაწყნარდება ეს ყველაფერი? ვერა. არა კი არა, ვერ. ანუ ჩვენ ახლა რა მაშ გადავედით, რა მდგომარეობაში არის საქართველოს მოსახლეობის აი ეს ნაწილი, რომელიც ახლა შეპყრობილი არიან ფსიქოზით. დაიწყება პოლიტიკოსებზე შეურაცხყოფის მიყენება. ყველა ის ადამიანი, ვინც ან მხარს უჭერს ოცნებას, ან მხარს უჭერს მშვიდობას, მნიშვნელობა არ აქვს, ან შეიძლება ნეიტრალურია საერთოდ და არ აინტერესებს პოლიტიკა, მაგრამ არის ცნობადი ადამიანი. ჩაირთო გეგმა CB, რა ვიცი რომ D, რომელიც დინებავთ G. ეხლა არის სამოქალაქო დაპირისპირების ზღვარზე მიყვანეს ქვეყნის. ანუ ყველა აქამდე ცდელობა ნებისმიერი გადატრიალების ძალისმიერი, იდეოლოგიური ასე არ გამოიყო შედეგი. ეხლა საჭიროა მოხდეს ისეთი რამ, რაც გამოიყვანს უფრო მეტ ადამიანს. ანუ ბოლო აი ეს საკრალური მსხვერპლი, რომელიც ღმერთის წყალობი და დასავლელმა რამდენიმე პოლიტიკოსმა თქვა, ნუ რა იყო ახლა ბოლოს არ უნდა მოხდარიყო ერთი საკრალური მსხვერპლი, ანუ გულის ტკივილი იყო გამოთქმული. აი ახლა ამ საკრალური პუნქტებს მიუყვებიან, ხო, ახლა ჩაფურთხების თემა ქონდათ, ახლა დაიწყეს წყევლის თემა. გუშინაც აქ სოციალში ვაკვირდებოდი, წყევლიან ყველას, თან განაპერსონალურად შვილებს უწყევლიან. კი ბატონო. ხო, წარმოგიდგენთ, ხო, წმინდა ფსიქოლოგიური ისა აქვთ, ხო, შეტევის ერთ-ერთი აღებული გეზი. არ ვიცი რას მიაღწევენ ამით, მაგრამ აი ხა თქვენ რომ თქვით დაახლოებით ერთი თვის წინ ავტობუსში ამოვიდა ერთი ქალბატონი და ნუ მიცნო და ჩემს უკან დაждდა. და დაიწყო წყევლა, რომ არც ერთმა არ გაიხაროს, ვინც რუსეთთან ერთ-ერთზე დატოვებას ცდილობენ. ნუ აშკარად მის უბნელია ეთყობა რა. ხო და ეს წყევლა ახალი არ არის, ეს ერთ-ერთი იარაღი აქვს ჩადებული იმაში, რა ქვია, ჭიჭში. ეხლა წყევლა, ეხლა ჩაფურთხება, ანუ რა დონეზე უნდა დაეცე ადამიანი, აი რა დონეზე ფსიქიკა უნდა კონდეს მოშლილი და აი ზუსტად მაგითკენ მივდივართ, რომ აი ესეთი სიბინძურე მოიფიქრო, მე ეს ამის ტირაჟირება გააკეთო, ეს ჩადო შენი მომხრეების ავამტყოფ ტვინში და მე ეს შეასრულე, მე დარწმუნებული ვარ, ისინი ამას შეასრულებენ. ისინი ამას, ნუ იმდენად დაპატარავდა მათი არეალი და საერთოდ კედელთან მიყენებული არ მინდა ეს შაბადარო, ადამიანი თუ ნებისმიერი ცოცხალ არსება ხდება საკმაოდ სახიფათო, იმიტომ რომ მისთვის ბოლო არის, რომ ნუ პრარიომსა რო იტყვიან რუსები რა, აი თუ გავაღწიე და მე ბავშვობაში გვინახია ატირებული ჩხუბი ხო გვინახავს ბავშვების ატირებულები ხელებს რო იქნებენ უაზროდ. და აი ამ კონვულსიები დაეწყოთ ამათ. ამათ დაეწყოთ კრუნჩხვები, აი ონავარა ბავშვს რო დასჯიან და ის რო ეწყობენ. კრუნჩხვებია დაწყებული. ამას სხვანაირად ახლა როგორ შეურაცხყოფის მიყენება, მე ასევე და ეს პარანოია კი, აი თქვენ სწორად ბრძანეთ, რომ პირდაპირ რუსეთზე რო აი ხო, რუსო. ეს აქ საქართველოში და თქვენ წარმოიდგინეთ დასავლურ ფრანგულ და გერმანულ მედია საშუალებებში რომ მიდის ის სოციალურ ქსელში, მე მათ აი ინფორმაციის ქვემოთ არის ესეთი პირდაპირ ან პოსტავენ სტატუსებს წერენ და რაღაც. იქაც ანალოგიური სტერეოტიპია. თუ ანუ ზოგი წერს რომ ახლა მაგალითად საქართველოს ხელისუფლებაო ძალიან კარგად აქვს დალაგებული ურთიერთობები იგივე სლოვაკეთთან, ფიცოსთან, ან უნგრეთთან შესაბამისად ორბანთან, მაგრამ თუ კი რეალობას ხას გაუსმევ, მომენტალურად იწყებენ ესეთი იარლიყის მიწებებას, რომ აი რუსეთი, თქვენ დასავლეთი არ გინდათ, ესე იგი რუსეთი გინდათ. ანუ ამ დონეზე აქვს სტერეოტიპი. იცით რა არის, მოდით მეორე მხრიდან შევხედოთ. ეს ჩემნაირი ადამიანისთვის, ვინც პოლიტიკას უყურებს, რუსეთთან ურთიერთობის დარეგულირებით და ასე ვთქვათ პრიორიტეტით რუსეთთან ვიდრე სხვა ქვეყნებთან, რა თქმა უნდა სამეზობლოში, მაგრამ არის
პრიორიტეტი. აი ხო დღეს საინტერესო შეხვედრა იყო ხო ბიზნეს მაგას შევეხებით. რუსეთ-საქართველოს ბიზნესის შემნელი ადამიანისთვის ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ როდესაც მსგავსი არაადეკვატური არ მინდა მძიმე სიტყვები გამოვიყენო ადამიანი გეძახის რუსს და გეუბნება შე რუსო და მე მინდა მიმართო პირველ რიგში პოლიტიკოსებს და ქართული ოცნების წარმომადგენლებს. ალბათ ჩვენ დიდი ხანია შეგუებულები ვართ ამას, რომ შე რუსო რომ მითხან, ნუ გამეცინება და გავივლი, მაგრამ ამაზე არ გაბრაზდეთ, იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ კარგ საქმეს გიკეთებენ, იმითი რომ საქართველოს მოსახლეობას აჩვევენ, ყურს უხედნიან რუსო და გააჩნია მე ამას ვინ ამბობს, როცა ფსიქიკურად აშლილი, არაადეკვატური, გაუნათლებელი. აი ის ქალბატონი რა ვიცი, ხალი თუ ქალბატონი მე არ მიყვას ქალბატონს ვიტყვი მაინც, რომ ასე დაგეჭყანებით, ზოგს მოგეფერებით. ანუ ეს იყო კატასტროფული, რამდენჯერმე ვნახე და ანუ შემზარა. ტრაგედია იმ გაგებით რომ ასაკიც ისეთი აქვს, რომ ჰორმონალური გადაწყობა მიდის. და უბრალოდ არ მინდა ადამიანების ხო არ გვინდა შევეხებით მათ მდგომარეობას, შევეხოთ იმას რომ რა ზიანი შეუულია მათ მოგვაყენონ. ზიანი შეუულია მოგვაყენონ ძალიან დიდი. კუდის ბოლო მოქნება არის ეს მათთვის და სერიოზულად ფიქრობენ იმაზე, რომ საქართველოს დღეს თუ ვინმე კიდე სერიოზულად ფიქრობს, რომ საქართველოს შევა ან ნატოში, ან ევროკავშირში, ან როდესმე საქართველოს გზა იყო ევროპული, ის თავისი ფეხით უნდა მივიდეს სამკურნალოდ, ან უნდა ის ფონდი კი არ უნდა შექმნა რამ ლიბერალურმა ბიზნესმენებმა რომ ვისაც სამსახურიდან ვინც სამსახურიდან წამოვა, კი არ დაითხოვენ წამოვა თავის ნებით, იმათ ხელფასი გადაუხადონ. არა, იმათ ეს ხალხი მკურნალობას საჭიროებს. ეს ხალხი საშიში ხდება. ჩემთვის, ბატონ დავით, თქვენთვის, ჩვენი კოლეგებისთვის, ჩვენი პარტიის ლიდერებისთვის, ეს ხალხი საშიშია, იმიტომ რომ მათი ფსიქიკა უკვე არის არეული. ეხლა რაც თქვენ ბიზნესმენებზე, ხო, გაიფიცნენ გუშინ ეს რაღაცა ენით აუწერელი მარაზიებს რო აქვეყნებენ. რომელი კი ბატონო თვით ილუსტრაცია ნუმერაციის თვით ილუსტრაცია მიდის. ეხლა ამათ რა გონიათ უყურეთ იმპულსურად საქართველოს ხელისუფლება ამას წამოეგება შევა იქ საგადასახადო იქნება თუ საფინანსო პოლიცია დაიწყებენ მათ რეპრესიებს და მე აი ხედავთ ხალხო რა გვიქნეს და ამით კიდე ერთხელ აღმოჩნდებიან ტანჯულების როლში ნებისმიერი ბიზნესი დღეს რომელიც არის ნახევარზე მეტი მიბმული არის სახელმწიფო დიდ ბიზნესს მახლა ლაპარაკი სახელმწიფო ბიუჯეტზე, ტენდერებზე და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება ოცნებას რა დაემართა. თავისმა გამოზრდილებმა, თავის მიერ გაზულუქებულმა და გასუქებულმა ბიზნესმენების ერთმა ნაწილი შემოუტრიალდა და დაუპირისპირდა იმიტომ რომ მათ დაინახეს რომ ის რაც თავისმა პატრონმა მისცა ისევ ის პატრონი წაართმევს. ანუ თქვენ ღმერთთა დაიფაროს როცა აგენტი აწერს ხელს თანამშრომლობაზე ის არის მთელი ცხოვრება არის ამ თანამშრომლობის მონა, აი ამ ხელმოწერის მონა, რაშიც აღებული აქვს ან ფული, ან სამსახური, ან კიდე მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება 10 წელი არავის არ გაახსენდეს და 22 წელს დაურეკონ და ისეთი სიტყვა უთხრა რომ შეიძლება თვები გაუთეთრდეს, ხო? ამ ფონზე ხელისუფლებამ ესეც გადაიარა. ეს გაფიცვების გადაევლის. იცით რა, ქართველები მოვითმეთ იმას, რომ კაფეში არ შევედით 3 საათი კი არა, თქვენ ევროპა ჩემზე კარგად იცით, არის დღეები დასავლეთ ევროპაში განსაკუთრებით, სადაც 2-3 დღე პურს ვერ იყიდი. დიდ დღესასწაულებზე, ხო ესეა? და არ უნდა დახოცილა ამითი და ყველა კარგად გზნობს თავს. ანუ ეს არის მარაზმის ბოლო ეტაპი და ამის შედეგად ჩვენ დავინახავთ კიდე ერთ უბედურებას. დაიწყება საბოტაჟი. ეხლა მე მეშინია საბოტაჟის უკვე ისეთ კერძო სტრუქტურებში, რომელიც არის მონოპოლისტი. მონოპოლისტი არის მიწოდებაზე წყლის, მიწოდებაზე გაზის, ელექტროენერგიის იმ პროდუქტის, რომელსაც არ ყავს ალტერნატივა და მონოპოლისტია. აი იქ თუ მოახერხა დასავლეთმა თავის მიერ ჩანერგილი და ოცნების მიერ შენარჩუნებული და ხშირ შემთხვევაში დაწინაურებული ხალხის ამოქმედება აი ეგრეთ წოდებული მიძინებული თუ სპეაშის რო ეძახიან ქართულად არ ვიცი როგორ არის. მერე ამაზეც წავლენ. ძალიან დიდი საფრთხეა საქართველოში მოსალოდნელი ამადგან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერზე წავლენ წყლის გაფუჭებიდან არ მინდა ეს სიტყვა ვთქვა, დამთავრებული ელექტროენერგიის კრიზისამდე, რომ ხალხი საბოლოოდ გამოიყვანა მდგომარეობიდან. რაც შეეხება ახლა
აი ამ მარაზმის ფონზე გუშინ იყო მე მგონი თუ არ ვთქვი თუ დღეს აღარ მახსოვს გუშინ შეიქმნა ქართულ-რუსული ბიზნეს ასოციაცია რომელსაც მე მივესალმები ჩვენი პარტია მიესალმება და დაიჯერშიც იყო ამაზე საუბარი სადაც დასაქმებულია 700,000 ადამიანი 60-ოდე ესა ვიტყოდი თუმცა ძალიან კარგია ეს საკმაოდ დიდი ციფრია მაგრამ მე უფრო მეცაც ვიტყვი 60 გაამრავლეთ 10-ზე და 600-700-800 მსხვილი ბიზნესია რომელიც პირდაპირ არის მიბმული რუსეთზე რომლებიც არ მოვიდნენ შეეშინდათ იმიტომ რომ მათ მოსასვლელი აღარ აქვთ იმიტომ რომ ის სხვა პასუხისგებლობებია აღებული დღეს 60-ია ხვალ ამას დაემატება ყველა ვარიანტი ანუ შენ როდესაც დაკარგე ბაზარი რომელიც ჰქონდა დაახლოებით მრავალი წლის განმავლობაში საბჭოთა კავშირის პერიოდში და შენ გაგ მენტალური და ისტორიული მეხსიერება შენ ავტომატურად მე შევხედე ეგ ბიზნესმენი ძალიან ბევრი პატივსაცემი ადამიანი თუმცა ვერ ვიტყვი რომ ისინი მილიარდელები არიან განსხვავებით დაუშვათ ნაციონალების ბიზნესმენებისგან რომელსაც მილიარდები აქვს მოპარული ხო ბიზნესთან შორს ავარ და ბევრი ვერც ვიცანი მაგრამ ის სულისკვეთება რომელიც იმ დარბაზში დარწმუნებულად სუფევდა ეს იყო პირველ რიგში ის რომ გაიზარდოს ბიზნესის ურთიერთობა და ბიზნეს აქტივობა რუსეთთან და გაიზარდოს ბიზნეს აქტივობა არა მარტო რუსეთთან რუსეთის გავლით ყველა იმ ქვეყანასთან ვისთანაც ჩვენ შეგვიძლია ურთიერთობა ვინაიდან ეს არის უფრო ნაღდი ბაზარი ახლო ბაზარი ან პირდაპირ აი გადადიხარ 5 კილომეტრს გადახო და იქ ხარ უკვე ხო ახალი გვირაბი შენდება და ტრაილერი იქნება თუ რაც არის გადააქვთ კონკრეტული ვაჭრობა მე მივესალმები და არა ისეთი როდესაც ყველანაირად ცდილობენ შეზღუდონ ვითომ სასტარტო თანხებს გადმოისვრიან და ანონსებენ რაღაც პროექტს მერე ამბობენ რომ აი ეს პროდუქტი ამიტომ არ უარგა სპეციალური რაღაც ინდექსები სერტიფიკატები და მოკლედ ბიუროკრატია ისეთი რომელიც დამღლელია ჩვეულებრივი ქართველი გლეხისთვის და ფერმერისთვის ანუ უფრო მეტი ენერგია იხარჯება და კილოჯოულები ამაში ამ ბიუროკრატიაში ვიდრე რეალური ვაჭრობა. რაც უფრო მარტივია რომ საქართველოს გაიტანოს პირდაპირ აქ მოყვანილი პროდუქტი. ბავშვებთ, მე ძალიან კარგად მახსოვს 90-იანი წლების, აი 92 წლიდან განსაკუთრებით, როგორ ხდებოდა საქართველოს ეკონომიკის მოსპობა. ანუ ის დასავლეთი რომელიც შემოვიდა კეთილი სურვილებით, იმ დასავლეთმა საქართველოს გაასწორა მიწასთან. ეს არის მოცემული დაკვეთა იყო ასეთი. პირდაპირ გეუბნები დაკვეთა იყო ხორბლის ბოლო პერიოდში დაახლოებით 2000-იანი წლების დასაწყისში, რომ დაიწყეს ეს ამერიკული ხორბალი. იმას მოყვებოდა თავის ასულკი, ანუ მთელი ციკლი ჩაირთო სოფლის მეურნეობაში, რომელსაც უნდა გაენადგურებია სოფლის მეურნეობა. სოფელი დაიცალა. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, აი მოდით აი ერთ კონკრეტულ მაგალითს შევეხოთ. ინდუსტრიალიზაცია საქართველოს. დღეს საქართველოს ინდუსტრიალიზაცია იმ მასშტაბით, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგენია, 100 ქარხანა, რა 100 ქარხანა, ხახნო. ქარხანას თუ თქვენ ამ ოთახის ხელა ცეხს ეძახით, მაშინ ესეთი ცეხები იხსნება და ღმერთმა ხელი მოუმართოს იმ 3 კაცი და 2 კაცი რო ყავს დასაქმებული და საკმაოდ კარგად. შენ ქარხანას რო წარმოიდგენ, ჩვენი თაობის და ცოტა უფრო ახალგაზრდებიც კი წარმოიდგენ მეტალურგიული, ჩახშენებელი, ელოვანშენებელი, ვაგონშემკეთებელი, ასეთი ასოციაცია. საფეიქრო და ასე შემდეგ. საბჭოთა ინდუსტრიალიზაცია როგორ დაიწყო? საბჭოთა ინდუსტრიალიზაციის მამოძრავებელი ძალა ვინ იყო? სოფლიდან რაიონი და რეგიონებიდან ჩამოსული მუშათა კლასი. ვინ ააშენა თბილისის მეტრო? ვინ იყო პირველი ხალხი, ვინ ჩამოვიდნენ თბილისში და მე მადლობა მინდა გადავუხადო, ძალიან ბევრს ვიცნობდი მეტრომ შენში ვინც იყო, ვინც ცხოვრობდა მაშინ პერიოდში მუშაობდი და ეს არის შრომელი ხალხი, რომელმაც და საინტერესო რა იყო, იცით, ყველა ვინც მუშაობდა მეტროში და დღევანდელ დღემდეც კი ისინი მაქსიმალურად ინარჩუნებენ თავის სოფელთან ურთიერთობას. ანუ იქ შეიძლება არ ცხოვრობენ, მაგრამ გარკვეულწილად აი ეს ბმა სოფელთან აქვს და ზოგი ცდილობს ერთი კვირი ჩავიდეს, მოსავალს დახედოს, რაღაც, ანუ იქიდან შემოსავალი კიდე აქვს. დღეს ვთქვათ, ვაშენებთ, რუსთავის მეტალურგიული ქარხნის მეოთხედ გიგანტს, ხო? თქვენ ვის ასახმებთ იქ, ბატონო დავით, ძალიან მაინტერესებს. იურისტებს, ეკონომისტებს,
ბიზნესის ცოდნე, ბიზნეს ადმინისტრაცია, ბიზნესის მართვა, ეკონომიკის, ანუ ჩვენ ბავშვებს ბოლო 30 წელი ვასწავლით იმას, რაც აღარ არსებობს. შენ ასწავლი, არანაირი ბიზნეს ადმინისტრირება არ არის. საჭირო იმისთვის, რომ იყო ბიზნესმენი. მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს. საერთოდ ბიზნეს ადმინისტრირება კი არა, ბოლომდე კარგად მათემატიკას არიციან, ანუ უმაღლესი მათემატიკა. მაგრამ დღეს არიან წარმატებული ბიზნესმენები. ანუ ქვეყანა შეატრიალეს იქითკენ, საერთკენაც არ უნდა შევტრიალებულიყავით. და ისე დაუბრუნდები. შენ რო დღეს ქარხანა აშენო, ჭანჭიკის მომჭერი არ აქვს კვალიფიციური. მე აღარ ვამბობ ტექნიკურ პერსონალზე, მე აღარ ვამბობ ინჟინერებზე, მე აღარ ვამბობ მთავარ ინჟინერებზე და დირექტორებზე. პრაქტიკულად ჩვენ სანტექნიკი საქართველოში და კარგი სპეციალისტი რემონტი რო გააკეთო, ვეღარ იპოვნი, იმიტომ რომ ეს არის იმდენად მოშალეს და იმდენად აურიეს ადამიანს ტვინი, რომ მისი შრომა ეს რატო მოხდა? ეხლა გადავიდეთ სოციალურ საკითხებზე. რატო მოხდა ეს? იმიტომ რომ შრომელი ადამიანი დღეს ბატონ თემურ ფიფია ძალიან კარგი ქონდა ინტერაქტივი ქონდა ბატონ მერაბთან, ხო? როდესაც შენ შრომელ ადამიანს არაფასებ, ხო? როდესაც შენ გლეხს დასცინი, მუშას დასცინი, ზევიდან უყურებ, ხშირ შემთხვევაში შეიძლება შეურაცხყოფა მიაყენო. ჩვენ რა გქონდა 80-იან, 60-იან, 50-იან წლებში მუშა, გლეხი, ეს იყო დაფასებული ადამიანი, მისი შრომა ფასდებოდა, ის ქვეყანა გაიცნობდა, სოციალისტური შრომის გვერი გახდებოდა, თუ რაღაცა მომპოვებელი ამა თუ იმ წიაღისეულის, ის იყო დაფასებული ადამიანი და მას ღირსება ჰქონდა, მისი შვილი ამაყობდა, რომ მამამისი იყო მეფოლადე, მამამისი იყო მეშახტე, მამამისი იყო ფეიქარი, დედა ფეიქარი ყავდა, ან კომბაინერი იყო. თან დაპურებული იყო ეს ოჯახები, თავად აშენებდნენ ორსართულიანი სახლები იყო სულ მცირე. ჩარირამა ფილმი რო არის, ის მოგონილი ისტორია კი არ არის. მამა რო ეუბნება რომ აი თქვენი შრომით არის ეს ხვავი და ბარაკა შემოტანილი აბა რა გინდათ ვის მასკვიჩი ვის ჟიგულიო ეს სიტყვის მასალა კი არ იყო მართლა ასე იყო რატო გაუფუშტათ საბჭოთა კავშირის ფული რო გაძარცვეს საბჭოთა მოსახლეობა საბჭოთა ხალხი მე მარტო ქართველებზე არ მაქვს საუბარი რატო იყო იქ 100,000-ობით ძირითადად ვის ჰქონდა ეს თანხა? ეს ჰქონდა იმ ხალხს, ვინც სოფლის მეურნეობასთან თბილისში ცხოვრობდა, მაგრამ სოფლის მეურნეობას მიყვებოდნენ და ერთ სეზონზე 20, 30, 40, 50,000 დოლარი რჩებოდა, მანეთი რჩებოდა, რომელიც ძალიან დიდი თანხა იყო. შენ დღეს ინდუსტრიაზე დაიწყო, ვინ ჩამოკავს? ვის ასახმებ? ისევ უცხო ტომელს, ისევ გადამთიელს, რომელიც როგორც კი აქ ჩამოვა, ავტომატურად ის შეგიქმნის თავის მიკრო სამყაროს თავის ნათესავებს სოციუმებს ჩამოაყალიბებენ. ჩვენ არ დაგვამიწეს დაახლოებით 1 წლის წინ რა პრობლემის შექმნა უნდათ რუსეთისთვის. აი ეს ეროვნული უმცირესობები, რომლებიც არიან დასაქმებულები, ეს ისეთივე მუხტია, ისეთივე ასაფეთქებელი ჩაუდეს რუსეთს, როგორც სხვა ბევრი რამ. რომ იქ ანკლავები შეიქმნა. ესეც რუსეთის იმ ბიზნესმენების დანაშაულია, ვინც იაფი მუშახელის გამო ჩამოყავდათ ის ხალხი და ყოველგვარი ნებართვების გარეშე იქ მერქთამიობა ეს სხვა ისტორია. ანუ ჩვენ არა გვაქვს განვითარების საშუალება და არავინ არ მოატყუოს. არავინ და ნურანურ დავპირდებით ჩვენ. იმას რომ აქ ჩვენ თუნდაც 10 ქარხანას ავაშენებთ ისეც, სადაც 10-ობით და 100-ობით ადამიანი დასაქმდება. ეს ზღაპარია. ამაზე მე ვიძახი დღევანდელი სტატუს-კვო რაც აგვაქვს. რამდენიმე წლის შემდეგ როდესაც ჩვენ დავიბრუნებთ ეს პროტესტის მონაწილეები ახლა იქ ღამეებს კი არ უნდა ათენებდნენ აი სწორედ აი ამ ფაბრიკა ქარხნებში უნდა იყვნენ იდეაში დასაქმებული გავა რამდენიმე წელი და ჩვენ როდესაც შევართ ახალ სივრცეში სადაც ჩვენ მოთხოვნადები გავხდებით იცით რა მე რატო ვარ ესე ოპტიმისტურად განწყობილი მიუხედავად ახლა რაც მომყევი რატო არ ოპტიმისტურად განწყობილი ჩვენ გვახსოვს საქართველოს ისტორიიდან გვახსოვს საქართველოს აღზევებული საქართველო გიორგი მწყიდვალის აღმაშენებლის ნუ მოკეთ არღარ ჩამოვთვლიქით საუკუნეებზე ჩვენ გვახსოვს მე დაახლოებით 3 საუკუნიანი სიბნელე საქართველოში 3 საუკუნიანი სიბნელე იმ დონეზე მისული რომ საქართველოს მეფის ტიპიკონი არ არსებობდა აღარ ახსოვდათ ზეთის მეფის კურთხევის ადაწესი არ იყო ტიპიკონი აღარ ახსოვდა და მე მოკეთ რაღაც ისტორიებს გამოიკვლიეს და მოკეთ საკურთხეს ჩვენი ქრისტიანი მეფე ხო ჩვენ წერა-კითხვა არ ვიცოდით ერმა შოთა რუსთაველის ერმა სხვა გენიოსებზე აღარ მაქვს საუბარი და დიდ მამებზე
წერა-კითხვა არ ვიცოდით. მე-19 საუკუნის დაწყებაში საქართველოს წერა-კითხვა არ უცოდინრობა იყო, მასიური უცოდინრობა იყო. უფრო მეცაც გეტყვით. 21 წელს რო შემოვიდა საბჭოთა ჯარი და რო დაიწყო გასაბჭოება, მაშინაც პრობლემა იყო წერა-კითხვის. აი ბიზნესმენებზე რო ვთქვი, ბიზნეს ადმინისტრაცია აქ დამთავრებულიო. ხალხი მუშფაკები შეიქმნა, გეცოდინება თქვენ რაზე ვსაუბრობთ. 6 თვიანი კურსები იყო, მიმატება, გამოკლება, ჩოთქი რაღაც და ანუ უნარიანი ხალხი შეარჩიეს და იმათმა აშენეს მე საბჭოთა კავშირი, რომელიც ამათმა ბოლომდე ვერ დაანგრიეს. ამიტომ განათლება, უნარი, ცოდნა და ნიჭი ერთმანეთისგან ჩემთვის არის ძალიან გაყიდული. რა თქმა უნდა, ადამიანს რაღაც საწყისი უნდა კონდეს, მაგრამ ნებისმიერ სფეროში ცოდვა გამხელელიჯობს. ჩვენი ინჟინერები რომ თავრობდნენ გპ-ს, პრარაბებად მიდიოდნენ და იქ სწავლობდნენ აი იმ ანიბანი, რასაც კონკრეტული ის ქვია, რა თქმა უნდა, თეორიული ცოდნა ჰქონდათ, იმის გარეშე გამორიცხული იყო, ნახაც საკითხვა ჭირდებოდა, მაგრამ კონკრეტულად იზრდებოდნენ, მშენებელი იზრდებოდა, საქმის წარმოებელი პრარაბი რო ერქვა, ხო? დღეს ეს აღარ არსებობს. აღარ არსებობს და ამიტომ ჩვენი ეკონომიკის მიბმა აუცილებელი გახდება დიდ გაერთიანებაში. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ესე დავრჩებით, იყიდე გაყიდე და იმიტომაა დღეს ფასები მაღაზიაში რო შევედი ამ დღეებში, ანუ დაახლოებით 10-15%-ია მომატებული ისეთ პირველად მოხმარებაზე, როგორც არის დაუშვათ ზეთი, როგორც არის პურზე ჯერჯერობით, იმიტომ რომ პურზე დაიწია ფქვილის ფასმა და მადლობა გმეს, მაგრამ ყველაფერი შოკოლადი, პლიტკა შოკოლადი ღირს 4.5 საქართველოში წარმოებული. ახლა მოვით ავიღოთ ეს ბარამბოს თუ რომელიღაცის პლიტკა, არ მინდა ხოლმე რეკლამა გავუკეთო ან გამოვლანძღო, რომელშიც ქაღალდი შემოტანილია. სტამბა შემოტანილია. ყველაფერი შემოტანილია გარდა წყლისა. გარდა წყლის და გარდა იმ მაპატიეთ დასაქმებულისა, რომელიც დარწმუნებულად მიზერს იღებს ამ შემოსავლისგან. 4 ლარი რო ღირს ერთი პლიტკა შოკოლადი, ეს უკვე არის აი გუშინ ვათვალიერებდი რა. კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს, ხო? შოკოლადი არის ისეთი რამე, რომელსაც ბავშვს უნდა, ბავშვი რომ მაღაზიაში რამდენჯერ მინახავს. ბანუდავით სხვა ქსელში მშობლებს შემოყავ. ხომ არა თვითონ კაკაოს კაკალიც გაძვირდა უკვე ეგ და ეგ რო გაძვირდა მესმის რო გაძვირდა ყველაფერი. ანუ სოფლიოში კრიზისი, სასურსათო კრიზისი დგება. მაგრამ შენ თუ შენი წარმოება, რატო არის ევროპაში თუ კაი ადამიანებო, კაი იძახე გაძვირდაო. ევროპაში 5 ევრო რო გაუხადეს კარაკი გაგიჟდა ევროპელი. ჩვენ და რა ღირს კარაკი? ჩვენ ხელფასთან დაკავშირებით 10-12, აი ნორმალური რაც ესეთია, ხარისხიანი, ხო? ძვირი. ანუ ჩვენი ხელფასის რა პროცენტი არის ერთი ბრიკეტი კარათ, ესე ვეძახდით ბავშვობაში, ბრიკეტ კარაქს, ხო? რა ღირს ლუდი? 80 ევროცენტი ღირს ლუდი ევროპაში. ნუ კაი 1 ევრო. ზოგადად 70. ჩვენ და რა ღირს? იგივე ლუდი 4 ლარ ნახევარზე. ნაკლები 3 ლარზე ნახევარზე ნაკლები ლუდი არ არსებობს. აი, აქედან გამომდინარე, რატო მივედი ახლა, რატო ისო გადავედი ამ სოციალურ საკითხებზე. ეს შენ თუ არ შექმენი ადგილზე, ყველაფერი შენი თუ არ იქნა, ამ შემთხვევაში შენ ეკონომიკას ვერ წამოწევ. თურქეთში პირველად ვიყავი 93 წლის ბოლო იყო, ან 14 ალბათ რა. და ორი სასტუმრო იყო, შერატონი და ჰილტონი, ანტალიაში. აი, 5 წელს მე რომ მოვხვდი იგივე ადგილზე. იმის უკან ახლა ამერიკა არ აღმოაჩინე მე ამ განცხადებით. მთლიანად იყო განაშენიანებული სოფლის მეურნეობის მიწები იყო ათვისებული და ყველაფერი თავისი ჰქონდა. დაწყებული სპირტიანი სასმელებიდან დამთავრებული პროდუქტით. ანუ მთლიანად შემოსავალი რაც შედიოდა თურქულ სასტუმროში, მთლიანად რჩებოდა თურქეთში. ჩვენთან რა შემოსავალი რაც შემოდის ქართულ სასტუმროში, იმის 20% რჩება საქართველოში. დანარჩენი ყველაფერი გადის იქიდან საიდანაც მოვიდა და სად გადის? ვისი ფულით შემოდის ეს ყველაფერი? ვინ ყიდულობს? ვისი ფულით ხდება საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილის? აი, რამდენ მილიარდზეა საუბარი, ხო? 2 მილიარდამდე შემოაქვს რუსეთში მაცხოვრებელს საქართველოში ურიცხავს თავის ნათესავს. აი ამ 2 მილიარდიდან ეს ის ფული ხო არა, რომელიც ბიზნესში დააბანდეს, ან პატარა კაფე არა, ეს არის საარსებო ფული. ეს საარსებო ფული იხარჯება საკვებში, იხარჯება საწვავში, იხარჯება ტანსაცმელში და ასე შემდეგ, რომელიც ავტომატურად გაედინება იმ ქვეყნებში, საიდანაც ეს შემოდის. ახლა განცხადება გაავრცელა მმართველმა პარტიამ
ქართული ოცნების პოლიცაბჭოზე იქნა შემუშავებული ეთყობა განცხადება. ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ თუ კი სანქციებს დააწესებს დიდი ბრიტანეთი, მისი ავტორიტეტის საბოლოოდ ჩაბარდება წარსულს. ეს არის საკმაოდ მწვავე განცხადება. და კიდე არის რაღაც ისეთი გარკვეული პასაჟები, ასევე ამ განცხადებაში აღინიშნება, რომ იმ ფონზე, რომ Deep State-მა, ანუ გლობალურმა ომის პარტიამ არაერთი სახელმწიფო ფიზიკური განადგურებისთვის გაწირა, ქართული ოცნების განცხადება. დიდი ბრიტანეთის სახელმწიფოებრივი მორალური განადგურება და დაკნინება ნაკლებად ტრაგიკული მოვლენა იქნება. ნაკლებად ისეთი მოვლენაა. დიდი ბრიტანეთის მიერ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ სანქციების დაწესების შემთხვევაში ცხადად წარმოჩინდება, რომ Deep State-მა დიდი ბრიტანეთი უკრაინის, ლიეტუვის, ესტონეთისა და ევროპარლამენტის დონემდე დაიყვანა, რაც ამ სახელმწიფოს ისტორიული წარსულის გათვალისწინებით გამორჩეულად ტრაგიკულ მოვლენად უნდა შეფასდეს. ანუ ეს არის უკვე პირდაპირ, რა ვიცი, ანგლოსაქსების გულში ლახვის ჩაცემა ქართული ოცნების მხრიდან. მაგრამ აქ კიდე მეორე მომენტიც არის, ბატონო მიხეილ, უბრალოდ ილონ მასკმა დაარტყა სტამერს და როგორც ჩანს, დონალდ ტრამპსაც ახლა დიდად გულზე არ ეხატება იქაური ეს ოფიციოზი. ბევრის მომასწავლებელია, დიდი ბრიტანეთის ალბათ აღმოჩნდება ისეთ მდგომარეობაში, როგორშიც ევროკავშირი. საინტერესოდ ვითარდება მოვლენები, აქვე დავამატებ, რომ ამ სტარმერმა გააფორმა ზელენსკისთან 100 წლიანი ხელშეკრულება სტრატეგიულ პარტნიორობასთან დაკავშირებით და ზელენსკი ჭკუაზე არ არის ამისგან, იქ დასახელდა ციფრიც, რომ წლის განმავლობაში ახლა მილიარდის გამოყოფაზე უკვე შეთანხმდნენ და 3 მილიარდ 700 მილიონი უნდა მიიღოს უკრაინამ. და ახლა ტრამპმა ხო თქვა, რომ ძალიან კარგად მათხოვრობს ამ ფულს, ხო? ზელენსკი. აქ უკვე აშკარა ხდება ეს დაინტერესება, ყველანაირად ჯერ PR-ის ელემენტიც არის ამაში, ახლა 100 წლიანი ხელშეკრულება სტრატეგიული და ზუსტად ასეთივე ხელშეკრულება ჯერ კიდე კემერონის დროს დაიდო. ოღონ მაშინ იყო 1 წლიანი. ანუ აგიჟებენ აქ ხალხს რა, აი ამ ჟონგლიორობით, ამ სიტყვათა ჟონგლიორობით, ამ სანქციებით, სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ ქარტიებით მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ადამიანებს რაღაც შეუტრიალონ აზროვნება. აი ახლა სახეზე გვაქვს ეს დიდი ბრიტანეთის ეს და უკრაინის ურთიერთობა ამ კუთხით. მაგრამ ქართული ოცნების ეს განცხადება სერიოზული დარტყმა არის. ქართული ოცნების განცხადება ეს არის პასუხი იმ რა სიტყვა იმ უპატივცემლობაზე არა. სულში საფურთხებას არ ვიკადრებ არავის. იმ პროცესზე, რომელსაც ქვია წასვლა. ანუ ჩვენ რამდენჯერ ვთქვით, რომ ესენი მიდიან და ახლა კარის მოჯახუნება უნდათ. რაც შეეხება ბრიტანეთს. ბრიტანეთმა ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ რო დატოვა ევროკავშირი, უკვე ნათელი იყო ევროკავშირის მომავალი. თუ ჩვენი არ გჯერათ, ჩვენო ლიბერალო ნაცნობებო მეგობრებს მე ვეღარ ვამბობ, იმიტომ რომ თქვენ ჩემმა მეგობრებმა SVO-ს დაწყების შემდეგ ხანმკვლელი მეძახეს დავკარგე აი 80% სამეგობროს. დაკარგული მყავს, იმიტომ რომ როგორ გავბედე მე მიშა ჟღენტმა იმის თქმა, რომ უკრაინა ვერ გაიმარჯვებს. 80% ჩემი სამეგობროსი, სიყმის მეგობრები, ახლობლები, ყველა დაკარგული მყავს, მკვლელი მეძახეს თვეობის მანძილზე მკვლელს მეძახდნენ და რას ამწერდნენ, ხო? აი ამ ხალხმა უნდა ერთი რამ გაიგოს. თქვენ გაგწირათ დასავლეთმა და თქვენ მე კი არ უნდა ბატონ დავითს და ჩვენ პოლიცაბჭოს წევრებს და ჩვენ მომხრეებს და ჩვენ პარტიას კი არ უნდა ეჭხუბოთ. მე მეუბნებოდნენ უკაცრავად, მე მეუბნებოდნენ შენ საიდან იციო რომ ომს დაიწყებს რუსეთი, ან ხო გახსოვთ თავდაპირველად როგორ იყო? ეს ფანტასმაგორია წარმოედგენათ, რუსეთი უკრაინაში ამ ხელა ევროპაში ყველაზე დიდ ქვეყანაში შეიჭრება, ეს აბსურდია, გამორიცხულია. მეუბნები შეიჭრება კი არა, რა ვიცი, თელ იმას დაიწყებს მეთქი მანევრებს და არ გამართლა? საიდან იციო მე მეუბნები? უნდა უთხრა ვანგა ვართ ხო, ვანგა. აი ძალიან კარგი ის არის, ადამიანი რო დღეში 3 ლიტრ არ ახსვავს, იმას რო უთხრა რომ ცეროს დაემართება, მე რიტყვი საიდან იცოდიო? შეკაი ადამიანო, როცა ატეხილია, უკრაინა ატყდა სამგლე გოჭივით იყო ატეხილი. ტრამპი უკვე საუბრობს სანქციების შესუსტებაზე რუსეთის წინააღმდეგ. ყველაფერს შეუსუსტებს. ყველაფერზე მიდის. ყველაფერზე წავლენ. დაждდება, სადღაც ალბათ თებერვალს არ გადასცდება
ტრამპის და ვლადიმერ პუტინის შეხვედრა და იქ დაალაგდება. იმ დღეს არა. რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ ბრძანეთ, როდის მორჩება ეს ყველაფერიო? 26 წლის ბოლოსთვის, პროგნოზი უმადური საქმეა და ერთი თვე რო გადაგიცდეს, შეიძლება გამოგლანწყო. ეს უკვე ზუსტი სურათი გამოკვეთილი იქნება. ახლა ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ ღმერთმა კიდე ერთხელ გადმოგხედა წყალობის თვალით და თვითონ დასავლეთი გახადა იმ მდგომარეობაში, რომ აქედან წასულიყო. ჩვენ არ გაგვიგდია. ახლა ოცნება, როგორ ფიქრობთ თქვენ 12 წლის განმავლობაში, ოცნება არ იზიარებდა დასავლურ მენტალიტეტს, დასავლურ ღირებულებებს, არ იყო მათი სურვილების შემსრულებელი, ისევე როგორც რუსეთი. რუსეთი რო არ ყოფილიყო იმ მდგომარეობაში, ამ მდგომარეობაშიც მერე ჩააგდო დასავლეთმა, რუსეთი აღარ იარსებებდა 10-15 წლის მერე, მაგრამ ვერ მოითმინეს. ანალოგიურად ახაც ვერ მოითმინეს. ის ვერ მოითმინეს, რომ ეთქვათ, აი მოდით ესეთის გავათამაშოთ რა, სცენა. რომ დასავლეთს ეთქვა, რომ ოცნება რაზეა ლაპარაკი, კონდეს ურთიერთობა რუსეთთან, ივაჭრე, იმეგობრე, ასე შემდეგ. ანალოგიური ისე როგორც ლევონ ტერპეტროსიანმა 3-4 საათი ეხვეწებოდა კლინტონს, მომეცი რუსებთან ურთიერთობის უფლებაო. ეს არის 92 წელი. როგორც კი ეს უფლება მიიღო, რამდენი წელი იყო ის ასე ვთქვათ პრეფერენციები რაც მიიღო რუსეთისგან 30 წელი, ხო? ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩემთვის საპატიო და პატივსაცემი და მეგობარი და ჩემი ბევრი ნაცავი და ნათლული მიყავს, ვინც აი ეს თემა ვერ გაიგეს და 2 წელიწადში რა მოხდა? 2 წელიწადში ქვეყანა, რომელმაც რუსეთის წყალობით, ღმერთის წყალობით და რუსეთის დახმარებით გაუძლო ამ პერიოდს და ღირსეულად შეინარჩუნა თავი, დღეს გახდა რუსეთის მტერი. ჩვენზე უფრო თუ შეცდებოდნენ, სუბუქი სიტყვა მინდა გამოვიყენო, უკრაინელები სომხები არ მეგონა. აქედან რომ გააძევეს ამიერკავკასიის ოლქის შტაბი, ხო, გერვენზე რომ გააძევეს, სომხებმა მიიღეს, ისეთი პატივით მიიღეს, ვერ წარმოგიდგენიათ, 3-4 გენერალი იყო მაშინ, სხვა შორის თავის დროზე ბალუევსკი იყო აქ სარდალი, მერე გენშტაბის უფროსის მოადგილე, ღმერთმა აწყოს, კარგი კაცი იყო და ჰქონდა ურთიერთობა. იქ მიიღეს მათ ცოლებს ძალიან ძვირფასი საჩუქრები. ანუ როგორც ძმები ისე დახვდნენ. ჩვენ აქედან გავაგდეთ პანღურის რტყმით. და აი ამ სიტუაციაში როგორ იმუშავა დასავლეთმა, რამდენად ზაკრულად იმუშავა გამოცდილ ჭკვიან პრაგმატულ სომეხ ხალხზე, რომ დღეს პრაქტიკულად ის საშიშროება და ის საფრთხე, რაც საქართველოს უნდა ქონოდა რუსეთთან მიმართებაში და დასავლეთთან გადავიდა ვექტორი სომხეთზე. მაშინ უნდა მივხვდარიყავით ჩვენზე სომხებით. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან სახიფათოა ეს არ არის ჩემი სიტყვები, მე გეტყვით ვისი სიტყვებია, ეს არის რუსეთის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრის ვიქტორ სობოლევის სიტყვები და ის აკეთებს განცხადებას, რომ აი ეს შეთანხმება, რაც ახლა დაიდო თანამშრომლობის სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ სომხეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის და ასევე ის ამბიციური გეგმები, რაც გააჩნია ამერიკის შეერთებული შტატების ახლადარჩეულ პრეზიდენტს, ადასტურებს იმას, რომ ტრამპი შეიძლება გახდეს რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ოპონენტი. ეს არის ამ კაცის აზრი, ამ თავდაცვის კომიტეტის წევრის. და ის რომ ევრაზიის ეკონომიკური კავშირისგან სომხეთი ძალიან ბევრ ბენეფიტებს იღებს და პრინციპში არის მთავარი ბენეფიციარი, როგორც ამ გაერთიანების ყველაზე პატარა ტერიტორიულად სახელმწიფო და მოსახლეობით. ყველაზე მეტი მოგება აქვს. და ახლა რომ ევროკავშირთან დაახლოებაზე ძდებს თავს, თან რუსებმა თქვეს, რომ ორივე ორგანიზაციაში ერთად ვერ იქნები, ეს რაზე მიუთითებს, რომ რაღაც ავანტურა იხარშება ალბათ სომხეთის სახელისუფლებო ვერტიკალში. სამწუხაროდ ავანტურა მარტო სომხეთთან არ ძადდება კავკასიაში. აზერბაიჯანის სომხეთის დაპირისპირება ჩვენც არის პრაქტიკულად კატასტროფის თოლფასი. ღმერთმა დაიფაროს. რომ ავტომატურად ჩვენ ხვდებით რომელიმე ჩვენი დიდი მეზობლის
გავლენის ქვეშ. იმიტომ კი არა რომ მათ ეს მოუნდებათ. სტრატეგიული სიტუაცია მოიტანს იმას, რომ ვიღაცამ უნდა გადადგას ისეთი ნაბიჯი, რომელიც ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია. საგარეო საქმეთა მინისტრი ეს ახალი ქალბატონი ბოჭორიშვილი ახლა იმყოფება ბაქოში. ბაირამოვს შეხვდა კოლეგას. და აი გაფართოებული შეხვედრა რაც იყო დელეგაციებს შორის, იქ ვნახე კიდე მისი პირველი მოადგილე დარსალია, რომელიც ამ კონფლიქტების თემას და პირდაპირ დადეს ინფორმაცია აზერბაიჯანელებმა, რომ რეგიონალური უსაფრთხოების საკითხებს შეეხო საუბარი. და შემდგომში უკვე როდესაც გამოვიდა ეს ბოჭორიშვილი, ამან განაცხადა ასეთი რამ, რომ აზერბაიჯანიც და საქართველოც აი ამ გარე ჩარივისგან ჯერჯერობით კარგად ართმევენ თავს. ღმერთმა ქნას. მე ერთ რამის მეშინია. ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც დამოკიდებული ხდება სხვა ქვეყნის შეიარაღებაზე, სხვა ქვეყნის მოწოდებულ ფინანსებზე და ასე შემდეგ და სხვა ქვეყნის დახმარებით აღწევს გარკვეულ წარმატებას ან სხვა ქვეყნების, რომელთაც არა ერთგვაროვანი დამოკიდებულებაა კავკასიაში, ახლო აღმოსავლეთში, წინა აზიაში. ქვეყნების ურთიერთობები, ანუ როგორ განვითარდება და სამწუხაროდ ჩვენი მაგალითთან გამომდინარე, ჩვენი სომეხი და აზერბაიჯანის ძმები უნდა დაფიქრდნენ იმაზე, ვინ იყენებს მათ, ვის ხელში ხდება ის იარაღი, ეს ორი ქვეყანა და ვის ინტერესებს გაატარებს. ნუ თუ ზელენსკის მაგალითი, ამ კაციჭამიას მაგალითი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ დასკვნა გააკეთო. რამხელა ტერიტორიაზე და გნებავთ საქართველოს სომხეთიც ერთი ციცქნა არის უკრაინასთან შედარებით. და რამდენი წელი ამზადებდნენ უკრაინას, აი რამდენი წელი ხდებოდა მისი იარაღით მომარაგება და იმ საწყობების თქვენ წარმოიდგინეთ რამხელა თანხები იყო ჩადებული. რომ რუსეთი დაშლილი იყო და რუსეთისთვის დარტყმა მიეყენებიათ და დღეს არ არის 22 წელი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პუტინმა გააკეთა განცხადება, ჩვენ ვეღარ დავბრუნდებით 2021 წლის მდგომარეობაში. ანუ ეს არის აბსოლუტურად სხვა მოცემულობა, სოფლიოს ცვლიან და ის არ ეშინი კი რომ ჩამოაგდეს და რო ესროლეს. ეს იმას ნიშნავდა, რომ ბირთვული იარაღის გარდა ჩვენ შეგვიძლია ისეთი იარაღის გამოყენება, რომელიც რამდენიმე ქვეყანას რამდენიმე წუთში. ხო, დონბასი დაკარგული აქვს უკრაინელებს მინიმუმ 1 საუკუნით. აი ახლა თამამად შემიძლია ვთქვა. ну ეხლა იქ იურიდიულად შეიძლება დასავლეთმა ეს ფაქტი არ ცნოს, მაგრამ ფაქტობრივად ცნობს ამას, ადრე თუ გვიან. ვინაიდან რუსეთი პირდაპირ ამბობენ, რომ თავის დროზე ამას წინათ იყო განცხადება, ჩამოთვლილი იყო მთელი ქალაქები, პატრუშევმაც თქვა, ну ეხლა ის მრჩეველია უკვე პუტინის ამ უსაფრთხოების საკითხებში, მაგრამ თქვა ასეთი რამ, რომ ის ისტორიული ქალაქები, ოდესა, ნიკოლაევი ეს ქალაქები თავის დროზე ჩვენ ავაშენეთ. კი ბატონო. ხლა იქ ისიც ითქვა, რომ შეიძლება მოლდოვამაც დაკარგოს სახელმწიფოებრიობა, თუმცა იქ მინიშნება იყო, რომ ის შეიძლება შთანთქოს სხვა სახელმწიფომ. ну რა თქვა, რასაკვირველია რუმინეთზეა ლაპარაკი, მაგრამ როდესაც ნიკოლაევს და ოდესას ახსენებენ, რომ ეს ქალაქები მათ დასაბრუნებელი აქვთ რუსებს. აქ ეს პირდაპირ ავტომატურად მიბმულია, რომ დნესტრისპირეთიც აუცილებლად იქნება რუსების მიერ მიერთებული ამ უკვე ოდესას. იქ სხვა ბერკეტებიც აქვთ იგივე მოლდოვეთზე, გაგაუზიის პრობლემა არის იქ. ბატონო, რუსეთი უახლოეს წლებში თავის სამეზობლოში არ დატოვებს არც ერთ ცხელი წერტილს, საიდანაც შეიძლება მერე აინთოს ხანძარი გაშდეს. გამორიცხულია. მათ ძალიან დიდი გამოცდილება მიიღეს ბოლო 20 წლის განმავლობაში და ამ შეცდომას მეორჯერ არ დაუშვებენ. ეხლა საუბარია იმაზე, ჩვენ და ჩვენი მსგავსი ქვეყნები რა მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ეხლა შეიძლება ძალიან ბევრს ეწყინოს, ბევრს გაუკვირდეს, ბევრი გაბრაზდეს, მაგრამ საქართველო აი როგორც კალათბურთის ბურთი, როდესაც უკვე დაეკიდება კალათს, იქიდან გინდა მოხსნას მერე მცველმა, ის ბურთი არის ჩათვლილი. ამიტომ საქართველო უკვე დაკიდებულია როგორც ეს ბურთი იმ კალათაში, რომელსაც ოფიციალურად, აი ახლა პირდაპირ ვაცხადებ, რომელსაც ოფიციალურად მოაწერს ხელს ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი. და ეს კალათა არის არა მარტო რუსეთი, არამედ კიდე რამდენიმე ქვეყანა იქნება მერწმუნეთ იმ კალათაში. ჩვენი სამეზობლოდან იქნება და ჩვენ იმ კალათაში უკვე ვართ დაკიდებულები. ეხლა არის დროის ამბავი.
როგორ ჩავეშვებით, მივეხეთქებით თუ არა აი ამ კალათის რკინის კიდეებს, თუ ძალიან ასე ვთქვათ, სუბუქად და ლამაზად ჩავალთ ამ ბადეში. ძალიან ისეთი შედარება გავაკეთე, მაგრამ დაახლოებით ამ მდგომარეობაში ვართ. ამერიკის შეერთებული შტატები დასავლეთი მიდის აქედან. ახლა როგორ მიდის და თუნდაც ადრე თუნდაც აი სააკაშვილის მმართველობის პერიოდში და შემდეგაც აი ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში იმიტომ იყო კავკასიაში საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი რომ აქ გადიოდა პირდაპირ დერეფანი, როდესაც ავღანეთში იდგნენ. ავღანეთში აღარ დგანან. შესაბამისად ისეთივე საჭიროება, როგორიც ადრე იყო, აღარ არის. რატო დახარჯავს იგივე ამერიკელი ზედმეტ რესურსს. აქ ბატონო მიხეილ, უფრო საინტერესო რა არის, იცით რომ ევროპარლამენტი ჰედლაინია უყურებ საქართველოში პოლიტიკურ არეულობაზე დებატებს გამართავს. აი ასეთი შინაარსის შეხვედრას უკვე ბარე მე-15-ით ანონსებენ იქ, სტრასბურგსა და ბრიუსელში. შედეგი რა არის? არაფერი, უბრალოდ ხმაური. ანუ აქ აი თუნდაც აი მოპროტესტე ტალღას იმ საზოგადოებას ვინც საპროტესტო აქციებზე დგას და დადის. ვერ წარმოუდგენიათ რომ აქ შეიძლება ტიანანმენი არ მოხდეს. როგორც აი დენ სიაოპინის და მაშინ როდესაც გახსოვთ ხომ გამოვიდა ლიბერალური ახალგაზრდობა და გადაუარეს ტანკებით 1-400 კაცი და გაჟლიტეს. აქ საქართველოში ასეთი რამე არ მოხდება. მაგრამ აი ეს შემადგენელი როდესაც თუნდაც იმ ვარდების რევოლუციის დროს რო იყო ხომ აი ეს საპროტესტო რომანტიზმი. აი ხლა ამ დროშებს რო გაშლიან და ეს პერფორმანსებს რო ატარებენ სხვადასხვა ჟანრული დატვირთვები რო აქვთ ხო? ეს აღარ იმუშავებს. ანუ გეოპოლიტიკა იცვლება ისე რეგიონში, რომ ძალიან რთული მისაღები იქნება ეს მათთვის, მაგრამ ფაქტის წინაშე დადგებიან. შეიძლება მართლა, როდესაც აი ხო ვერმახტი შევიდა პარიზის ქუჩებში, რომ გაიარეს ტრიუმფალური არხის თაღის ქვეშ, პატრიოტი ფრანგები, ვინც იყვნენ ეს ბერეტიანები, ხო, აი თავიანთი პატივმოყვარეობიდან და თავმოყვარეობის გამო პროტესტის ნიშნად პირდაპირ ხტებოდნენ იქ მე-5 და მე-6 სართულებიდან თავს იკლავდნენ, აი თავით ეცემოდნენ პროტესტის ნიშნად. აი არ მინდა ვიფიქრო რომ ამათაც ასეთი რამე დაემართებათ, მაგრამ იცვლება გეოპოლიტიკური სურათი იცვლება. მათ უბრალოდ არ აქვთ შესაბამისი ბაგაჟი, რომ ეს აღიქვან. იცით დასავლეთი რატო არის ნაძირალა? იმიტომ რომ ისინი თავიანთ გამოკვებილებს და გამოზრდილებს არ ეუბნებიან სიმართლეს. ანუ მიუშვეს, აი იმ დონეზე მიუშვეს, აი ნებისმიერი განცხადება დღეს დასავლეთიდან წამოსული. მათი მხარდაჭერი ეს არის იარაზე დაყრილი მარილი. ისინი რომ მართლა მოყარე ყოფილიყო, დავანებოთ საქართველოს რომ ამ დასავლეთს არ უყვარს და საქართველოს მიწასთან ასწორებდნენ, მაგაზე ჩვენ შევთანხმდით. შენიანი მაინც დაიცავი. აი შენიას მაინც უთხარი რომ ბიჭებო გოგოებო მორჩა ეს ამბავი და ნელ-ნელა იცით რა ჩვენ შევესწრებით თქვენი შუამავლები ვიყოთ და მოგეხმაროთ აი ახალ რეალობაში ადაპტირების ისევ თქვენ სამშობლოში იმიტომ რომ ჩვენ დასავლეთში არ ვჭირდებით თქვენ თავისიანებს რა უყონ ის არიციან ხო და როგორ დააპრუნდა რა მდგომარეობა ამასაც არ ეუბნებიან პირიქით ყოველდღე აძლევენ იმის ნუგერს ტყუილს ეუბნებიან ესენი ტყუილს არიან დასაჯელები აქ რო ერთი მარცვალი ერთი ნამცეცი ყოფილიყო ამ 25 წლის განმავლობაში რომ დასავლეთს მართლა ნდომებოდა საქართველოს თავის რიგებში უნამუსო კაცი ვიყო დღეს 100 ბოდიშ მოვიხდიდი მაგრამ ეს იყო წინასა დაგეგმილი და გაწირეს წირავენ თავიანთ მომხრეებს წირავენ ეს არის დასავლეთის კაციჭამია სახე რომელსაც ჩვენ დავინახავთ აი ამ უბედურებაში და იმ ისტერიკაში რომ ესენი ჩავარდებიან გარდაუვალია ჩვენი ურთიერთობა რუსეთთან გარდაუვალია ჩვენი ურთიერთობა პოსტსაბჭოურ ქვეყნებთან რუსეთმა როგორც დაუდო ულტიმატუმი 21 წლის დეკემბერში იმ ულტიმატუმს შეუსრულებს და უკვე დასავლეთი ამერიკის შეერთებული შტატები აკეთებს განცხადებას რომ ნეიტრალური სტატუსი უკრაინის განიარაღება ასე ვთქვათ ის შეზღუდვები რომელიცთან არავით არის ნატო. ჯერ მოთელოა აქვთ ხო ამერიკელები ცდილობენ რა შეიძლება შესთავაზონ რუსეთს მაგრამ რუსები არ იხევენ უკან. ამ შეთავაზებაში ჩვენ რა თქმა უნდა იმ კალათის თავზე ვართ უკვე მოქცეულები და დარჩა ჩვენ 5 წუთი გვაქვს მე მგონი მეტი არა დარჩა აღმოსავლეთ ევროპა. აი აღმოსავლეთ ევროპის ბედს როგორ გადაწყვეტს
ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი ეხლა ამაზეა დამოკიდებული გადავა თუ არა კიდე ერთხელ რუსის ჩაქმა და რუსის ჯარისკაცი გადავა თუ არა ევროპაში ეს უკვე დღეს უნდა ამერიკის შეერთებული შტატებს ეხვეწებოდეს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები რომ აი ეს ნატოს ინფრასტრუქტურა რომელიც ადრე თუ გიან მაინც გავა იმიტომ რომ მისი ფუნქცია იქნება დაკარგული უნდა ეხვეწებოდეს რომ მოგვეცით უფლება როგორც ტერპეტროსიანმა გამოითხოვა კლინტონისგან რუსეთთან ურთიერთობის უფლება ანალოგიურად აი ბალტიის საემიროებს დასცინიან და მეც ხანდი მიმეორებ ხოლმე აი ამ ქვეყნებმაც უნდა მივიდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და უნდა უთხრათ ბატონო ტრამპ დაგვილაგე ურთიერთობა რუსეთთან და გააკეთე ისე რომ რუსეთი არ გადმოვიდეს და ისევ მდგომარეობაში არ ჩამო წინააღმდეგ შემთხვევაში მოუვათ ის რაც მოუვიდათ 45 წელს ეს გამორიცხულია რუსეთი ახლა ვერ გაჩერდება რუსეთი გაჩერდება მხოლოდ მაშინ თუ შესრულდება ეს ულტიმატუმი და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სხვათაშორის ბატონო მიხეილ თქვენ საინტერესო მომენტი ახსენეთ მეორე მსოფლიო ომის პერიოდში რაც მოუვიდათო და იყო მთელი რიგი ქვეყნები რომლებიც აი ელოდებოდნენ სათავისოდ ანუ არც იქით იყვნენ არც აქეთ აი ბულგარეთი იყო მასე მე რეგ ბოლო მომენტში შეიცვალა ხელისუფლება თორემ პრინციპში სიმპათიები უფრო მეტი ჰქონდათ იმ ვერმახტის და ნაცისტური გერმანიისადმი თურქეთიც ასეთ ორაზროვან პოლიტიკას ეწეოდა პირი ჩასაფრებული იყო რომ თქვა საქართველოში ამასულიყო მაგრამ ეხლა რაღაცები იცვლება ანუ ყოველ შემთხვევაში თავადაც ხვდებიან ვინ ну ამერიკელები პირველ რიგში ხვდებიან რომ რუსეთთან ესეთ მარტივად ვერ დაათმობინებენ ანუ ორი ვარიანტი აქვთ ეს რუბიო რომელიც სახელმწიფო მდივანი შეიძლება გახდეს ის მაინც ანტირუსული უჭირავს და განიხილავენ აი ბაიდენის ადმინისტრაციის დანატოვარს რასაც უბარებს რომ იცით რა მოდით ძალის პოზიციიდან ელაპარაკეთ რუსეთს რომ დათმობაზე წავიდეს მაგრამ რუსები უკვე აღარ თოხლავენ ამდენს ანუ საკმაო გამოცდილება მიიღეს და რაც აქვს თავიანთ გეგმებში ანუ რა ვიცი მე რამდენი თქვეს უკვე რომ გავლენ ბოლომდე ბატონო დავით მე ღმადა ვარ დარწმუნებული რომ რუსეთი შეანარჩუნებიებს სახეს ამერიკის შეერთებულ შტატებს სახეს შეანარჩუნებინებს არ მოხდება ისეთი ის რაც ერთი წუთი თუ შეიძლება არ მოხდება ის რაც უქმნეს ევროპას ამას ამერიკის შეერთებულ შტატები რუსეთი ერთმანეთის ურთიერთობაში არ დაუშვებენ ამაში ვარ ღმად დარწმუნებული ყველა დანარჩენი პროცესი რაც განვითარდება უკვე დამოკიდებული არის იმ ქვეყნებზე რომლებიც არიან ახლა კოლონიურ ნახევარად კოლონიურ მდგომარეობაში აქ შეიძლება სახეს სწორედ მათ დაკარგონ ვინ ევროკავშირის ქვეყნები ევროკავშირის ქვეყნებს სახე დაკარგული აქვს არა ეს კი აქვს ევროკავშირს მოდი ასე ვთქვათ რა მოდი ასე თვალნათლივ გამოჩნდება ევროკავშირის სახე დაკარგული აქვს მან მიიღო ამორფული მდგომარეობა და ეს დასრულდება ამიტომ ყველას ჩვენი მომხრეები ჩვენ ვინც იზიარებს ჩვენ შეხედულებებს თქვენ ნათესავებს თუ კიდე გელაპარაკებიან და თუ ოჯახებში კიდე მოდიან და არ გლანძღავენ და არ თართავენ აუხსენით რომ დამთავრებულია თამაში და შეეგუონ იმ რეალობას რომელიც დადგება უახლოეს 1 წელიწად ნახევარში წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი აღმოჩნდებიან უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში და ამაში პირველ რიგში დამნაშავე იქნებიან ის მშობლები რომლებიც დააწანწალებენ თავიანთ ბავშვებს ამ მიტინგებზე და მეორე და რაც თავარია ყველა ის ქვეყანა რომელიც დღესაც იმედს უნერგავს ტყუილ იმედს უნერგავს აი ამ ადამიანებს და ცეცხლზე ასხავს დავც ჩვენ ვიყოთ იმედიანად საქმე იმდენად კარგად მიდის მეგობრებო საქართველოსთვის რომ ჩვენ რამდენიმე წელიწადში მაქსიმუმს ვიზახი ჩვენ გავალთ სამშვიდობოს და მე ღმადა ვარ დარწმუნებული საქართველოს დაიბრუნებს ისევ იმ გავლენებს და ისე მდგომარეობას რაც ჩვენ გვეკუთვნის არა იმიტომ რომ ჩვენს გვეკუთვნის უბრალოდ ასეთი მოცემულობაა და მადლობა უფალს ამისთვის და იმისთვის რომ ჩვენ ამ ქვეყანაში დავიბადეთ და ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ დიდი მადლობა ყურადღებისთვის მადლობა ბატონო მიხეილ მე ტელემაყურებელს შევახსენებ ჩვენი სტუმარი გახლდათ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის თავმჯდომარე მიხეილ ჟღენტი შევხვდებით უკვე ხვალ 16 საათზე მადლობა ნახვამდის